你看见张先生了吗？ნი看见შენ დაინახე ქან ხო არ შეხედვა ქან ჯენ დაინახე? ნი ქან ჯენ ჭანგ სენშან ლმა? ჭანგი არის გვარი ჩინელების, ხო იცი, გავრცელებული გვარი ერთ-ერთი. ჭანგ მესამე ადგილს. მესამე, პირველი რომელია? ვან. ვან, მეორე რომელია გავრცელებით? ლი. ლი, კი ბატონო, და მესამე არის ჭანგ. ჭან. ჭანგ. სენშან არის ბატონი, ანუ ბატონი ჭანგი. ბატონი ჭანგ. ნი კან ჯენ ჭანგ სენშან ლმა? შენ დაინახე ჭანგი, ბატონი ჭანგი? კან ჯენ ლა, დავინახე. თა ჩუ შუე კაი ჩე ლა. თა ჩუ ის წავიდა, შუე რომ ესწავლა, შუე სწავლა, კაი ჩე მანქანის ტარება, ხო იცი ეს? თუ არ იცოდი? კაი ჩე მანქანის ტარების სასწავლად წავიდა გაკვეთილზე.他什么时候能回来？ეს什么时候რა დროს? ის რა დროს შეძლებს, ნან შეძლებს回来დაბრუნებას. ანუ უკან როდის დაბრუნდება? 回来დაბრუნება. 回来。他什么时候能回来？40分钟后回来。40分钟 40 წუთის ხო რა არის? ხო. ხო. რთული სიტყვაა. მერე. 40 წუთის მერე დაბრუნდება. 40分钟后. აი ეს ხო ავიწყდება ძალიან ბევრს, არ ვიცი რატო. ხო არის მერე, რაღაცის მერე. 40分钟后 40 წუთის მერე. 30分钟后 30 წუთის მერე. 20分钟后 20 წუთის მერე. კიდე მაგალითად, სკოლის დამთავრების მერე, 下课ხო არის გაკვეთილის დამთავრება. 下课后არის გაკვეთილის მერე, მაგალითად წავალ სტადიონზე ვითამაშებ. გაკვეთილის მერე, მერე არის ხო. ხო არის მერე, დავიმახსოვროთ. კაი, ეხლა დავიწყოთ კითხვა. ერთი სიტყვა გამოგრჩა. ხუილია. ხუილა. ხუილა რა გიხსენა, ახლა ზემოთ დაბრუნება. ხო, დაბრუნება.回来，什么时候能回来？კაი, ეხლა წაკითხვაზე ვვარჯიშობ.好的，现在你可以吗？你知道吗？好，你开始。你看见张先生了吗？看见了，他去学开车了。他什么时候能会回来？40分钟会，回来。 40分钟后后回来，40分钟后回来，可以可以。那现在我想问一下，比如说，稍等，回来是什么意思？რას ნიშნავს? 回来。 დაბრუნებას. 可以。看见。 დანახვა. 开车。 მანქანის ისა პლავით ჩაბარება. ეგ არის შვე, არის სწავლა. მანქანის ტარება. მანქანის ტარება არის开车. ხო. ხო. ხო, მერე. რაც კი ჩამიხედავს. 20 წუთის მერეო მითხარი, აბა. 20分钟后回来. 20 წუთის მერე დაბრუნდება. კი ბატონო, აბა ეხლა მითხარი, აბა წინადადებას თუ ამიწყობ. გაკვეთილი რომ დამთავრდება, ანუ გაკვეთილის დამთავრების მერე მე ვიმეცადინებ ჩინურს. ან მოეცა? გაიცადი შანქ 我会 არა, დაფიქრდი. გაკვეთილის დამთავრების მერე. შან მე გაკვეთილის დამთავრების მერე. მე მაქვს ინგლისურის გაკვეთილი. შანქ 后我英文 მე მაქვს 我有英文课英文课英文课非常棒。